Catule Huinis, cuireuli Berlinși, atim cire marnis, huinobis, degustația Huinis, eronulis agentos, mharda cerite de Huinis, baris samuri, organizabit gaimartam. Huinis e bazet armut genili, ois, huinobi, romlebit, trei satuis, germanis, huinis bazar ziari, rideba. Cuireulis parg lepsis, umrebs eronuli kerzebis, dagemonebis, șesat zlebloba contat. Asevecat arda lecție, seminarii, cartului Huinis, rvata stlianit, tradiții, șesaheb. Huinis experta bise pasebit, tausi unical urobidan, dam raul peron. Nebidan gamomdinare kartul huinos germanis bazarze didi potentsiali aks. 2019 წლიდან გერმანია წარმოადგენს ქართული ღვინისთვის სტრატეგიულ ბაზარს და ღვინის ეროვნული სააგენტო ხელს უწყობს ნებისმიერ ღონისძიებას, რომელიც მიმართულია ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის ამ ბაზარზე. Ჩემი აზრით, გერმანიაში დიდი ინტერესია ქართული ღვინის მიმართ. Ბევრი ადამიანი იცნობს მას, თუმცა დიდი ინტერესია მათი მხრიდანაც, ვისთვისაც უცხოა ის. Როდესაც გვაქვს ქართული ღვინის ღონისძიებები, ყოველთვის ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვება. Რაც შეეხება ზოგად პერსპექტივას გერმანიის ბაზარზე, ქართული ღვინო უნიკალურია, რადგან მას აქვს უძველესი ისტორია და ტრადიცია და არის სრულიად განსხვავებული. Შევარჩიეთ ის მეღვინეები, ვინც ჯერ გერმანიის ბაზარზე არ არიან გასულები და აქედან რამდენიმე მეღვინე არის, რომელიც საერთოდ ჯერ ექსპორტზე არ არის გასული და ვთვლით, რომ ძალიან საინტერესო ღვინოებია. ღვინოები შეირჩა ჩვენი ბარის სელექციიდან, რომლებიც არის მხოლოდ ბუნებრივი ღვინოები და არის მცირე მარნები, რომლებიც ასე ვთქვათ ეხა იდგავენ ფეხს. Cartul მეღვინეობას აქვს უნიკალური ყურძნის ჯიშები, ღვინის დამზადების ტექნოლოგია, ჭაჭაზე დატოვების პროცესი, რაც გამოიხატება ღვინის არომად. Cartul ღვინოს აქვს ის ენერგეტიკა, რომლის პოვნაც ჩემი აზრით რთულია ფრანგულ და იტალიურ ღვინოებში. Ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება, თუ რატომ მომწონს ასე ძალიან ქართული ღვინო, რაც შეეხება გერმანიის დამოკიდებულებას ქართული ღვინის მიმართ. Მათი ინტერესი უკავშირდება ნარინჯისფერ ღვინოს. Cartul ღვინოს აქვს დიდი პოტენციალი გახდეს უფრო პოპულარული. Მახსოვს, როდესაც პირველად შეუკვეთე ქართული ღვინო, ძალიან ვღელავდი, რადგან ღვინით ვაჭრობით ვიყავი დაკავებული ჰამბურგში, სადაც ამ დროისთვის ქართული ღვინო არ იყო ცნობილი და საკმაოდ რთული იყო. Მას შემდეგ 5 წელი გავიდა და დიდი ცვლილებები მოხდა. Ახლა გაცილებით დიდი მოთხოვნაა ქართულ ღვინოზე, როგორც რესტორნების, ასევე კერძო პირების მხრიდან.